ხანმოკლე მეოცე საუკუნე. ხანმოკლე მეოცე საუკუნე, რომელიც დაიწყო 1914 წელს და დასრულდა 1991 წელს. ისტორია დედაა ჭეშმარიტებისა, ამბობდა სერვანტესი. დღეს ბევრი ფიქრობს, რომ ისტორია იმდენია, რამდენი ადამიანიც არსებობს. ჩვენ ისევე როგორც სერვანტესი ვფიქრობთ, რომ ისტორია საკ დასაწყისი და დასასრული, რომ ისტორია არ არის მხოლოდ ფაქტების გროვა. ჩვენ სპეციალურად ავირჩიეთ მეოცე საუკუნე, ხანმოკლე მეოცე საუკუნე, რომელიც გვასწავლის, რომ ისტორიას აქვს დასაწყისი და დასასრული, რომ მეოცე საუკუნეში ისტორია აისახება თავის მთლიანობაში. ხანმოკლე მეოცე საუკუნე იწყება 1914 წელს, რადგანაც ამ წელს დაიწყო მსოფლიო ომი, რომელსაც მოყვა რევოლუციები, კერძოდ ოქტომბრის რევოლუცია, საბჭოთა კავშირის შექმნა, რომელიც დაინგრა 1991 წელს. მეოცე საუკუნის საზრისი სწორედ აი ამ მოვლენით, საბჭოთა კავშირის შექმნით და მისი დაშლით გამოიხატება. ქვეყანა, რომელიც უნდა ყოფილიყო მიწაზე 3-4-ის განსხეულება, რომელიც უნდა ყოფილიყო დასასრული ისტორიისა, ისტორიის საზრისი, რომელსაც მთელი თაობები მოელოდნენ ევროპელი ინტელექტუალებისა, დაინგრა. ეს პროექტი აღმოჩნდა უტოპიური. მეოცე საუკუნე არის კატასტროფების ეპოქა და დიდი უტოპიის დასასრულის დრო. წელი 5 იანვარი. Ford Motors კომპანიამ 8 საათიანი სამუშაო დღე გამოაცხადა. შრომადღის საფასური $5 იყო. 10 მარტი. მერი რიჩარდსონმა, ქალთა უფლებებისათვის მებრძოლმა, ველასკესის ვენერა ბრიტანეთის მუზეუმში სამზარეულოს დანით 7-ჯერ დასერა. ივნისი გამოვიდა ჯეიმს ჯოისის დუბლინელები. 28 ივნისი სარაევოში მოკლეს ერცჰერცოგი ფრანც ფერდინანდი. ივლისი აგვისტო მსოფლიო ომის დასაწყისი. ავსტრია-უნგრეთმა ომი გამოუცხადა სერბეთს, რასაც მოყვა მთელი სერია ომის გამოცხადებებისა სხვადასხვა სახელმწიფოებს შორის. 1914 წლის 15 ივლისი რევოლუცია მექსიკაში. 1 აგვისტო გერმანიამ ომი გამოუცხადა რუსეთს. ივლისის ბოლო მაჰატმა განდი 60 დოლარს კეიპტაუნს და ინგლისში მიემგზავრება. 20 აგვისტო გარდაიცვალა რომის პაპი პიუს მეათე ჯუზეპე მელკიორე სარტო. რამოდენიმე წლის შემდეგ მას წმინდანად შერაცხავენ. 25 აგვისტო გერმანელებმა გადაწვეს ლუვენის კათოლიკური უნივერსიტეტის უძველესი ბიბლიოთეკა. 3 სექტემბერი რომის კათოლიკე ეკლესიის ახალი წინამძღვარი გახდა ჯოვანი ბატისტა დელა კიეზა ბენედიქტე მე-15, რომელიც ცნობილია მშვიდობის პაპის სახელით. 22 სექტემბერი ტომას ელიოტი პირველად შეხვდა ეზრა პაუნს, ორი ამერიკელი პოეტი, რომელიც არის ინგლისური ავანგარდის დასაწყისი. 9 დეკემბერი განდი ინდოეთში მიემგზავრება და გზად ბენგალიურ ენას სწავლობს. როდესაც ვამბობთ სოფლიო ომი, უნდა ვთქვათ, რომ ეს არ არის მხოლოდ მეტაფორა. ამ ომში მართლაც მთელი მსოფლიო ჩაერთო, თითქმის ყველა კონტინენტი. მონაწილეობდნენ ინდოელები ინგლისელების მხარეზე, ავსტრალიელები, კანადელები, ასევე ინგლისელების მხარეზე. ბრძოლაში იყვნენ ჩართული ჩინელები. საბოლოოდ ომში ჩაერთო ამერიკის შეერთებული შტატები, რომელმაც უღალატა ჯორჯ ვაშინგტონის ანდერძს. ჯორჯ ვაშინგტონის ანდერძზე შემდეგში მდგომარეობდა. ნუ ჩაერევით ევროპულ საქმეებში. ევროპული საქმეები ძალიან რთულია. დაეტიეთ თქვენს კონტინენტზე. ესეთი იყო ჯორჯ ვაშინგტონის ანდერძი. პირველად ამერიკის ისტორიაში ამერიკა ჩაერია ევროპის საქმეებში და საბოლოოდ 1918 წელს გადაწყვიტა კიდეც ევროპის ბედი. ევროპული ქვეყნები შემდეგნაირად დალაგდნენ: მოკავშირეები, ინგლისი, საფრანგეთი, რუსეთი ერთ ხარეზე და ეგრეთ წოდებული ცენტრალური ბლოკი: ავსტრია, უნგრეთი და გერმანია. ათას 1870 წლიდან მოყოლებული ეს იყო პირველი ომი. ფაქტობრივად გაიზარდა მთელი ორი თაობა, რომელსაც ომი ევროპაში არ ენახა.
მაგრამ იმ ბოლო ომთან შედარებით, რომელიც გერმანიასა და საფრანგეთს შორის იყო, ეს ახალი ომი აღმოჩნდა სრულიად უპრეცედენტო. დავიწყოთ თუნდაც იქიდან, რომ ამ ომში დაიღუპა დაახლოებით 20 მილიონამდე ადამიანი. თან დაიღუპა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ერის ნაციის საუკეთესო ნაწილი. Თუ ვიტყვით საფრანგეთზე, გერმანიაზე, ბრიტანეთზე, დაახლოებით ოქსფორდისა და კემბრიჯის მეოთხედი ამოწყდა ამ ომში. ბრიტანეთმა დაკარგა სადღაც 1,600,000 ადამიანი, გერმანიამ 1,800,000-მდე დაიღუპა საფრანგეთის მოსახლეობის, სადღაც ესე 30 წლამდე მოსახლეობის, მამაკაც მოსახლეობის დაახლოებით 25%. წარმოიდგინეთ, დაახლოებით 30% გახდა ინვალიდი. ანუ სამი ადამიანიდან, სამი ფრანგიდან, ომში მონაწილე სამი ფრანგიდან, მხოლოდ ერთი გადარჩა, რომელიც არ იყო არც ინვალიდი და რომელიც საერთოდ გადაურჩა. ამ თვალსაზრისით სტატისტიკა არის სრულიად შემზარავი. ორი წლის განმავლობაში დასავლეთის ფრონტი იყო ევროპის ცენტრალურ ნაწილში და მარტო ამ დასავლეთის ფრონტზე დაიღუპა დაახლოებით 6-7 მილიონი ადამიანი. მსგავსი რამ ევროპას აქამდე არ ინახა, არამხოლოდ სტატისტიკის თვალსაზრისით, არამედ იმ საოცარი ნაციონალური ზიზღის თვალსაზრისით, რაც ამ 14-18 წლებში სუფევდა ევროპაში. აი, თუნდაც ესეთ ფაქტები, რომ გერმანიაში აიგზალა ფრანგი კომპოზიტორების მუსიკის დაკვრა, საფრანგეთში აიგზალა ბეთჰოვენის შესრულება, აი დაახლოებით ესეთი ვნებები სუფევდა განსხვავებით თანამედროვე სიტუაციისაგან, სადაც ეკონომიკური პროდუქტები იგზალება. ანუ იმ პერიოდში ეკონომიკური პროდუქტების როლს კულტურის ნაწარმოებები და, თუ შეიძლება ასე ითქვას, ხელოვნების ნიმუშები ასრულებდა. ამ ხანმოკლე მეოცე საუკუნეს წინ უძღოდა ხანგრძლივი მე-19 საუკუნე, რომელიც 1789 წელს დაიწყო დიდი ფრანგული რევოლუციით და ლოგიკურად დამთავრდა სწორედ დიდი ომით, რომელსაც გადაღვა მე-19 საუკუნის კლასიკური ევროპული კულტურა. 14 წლიდან დაიწყო ახალი საუკუნე კატასტროფატა, რომელსაც შეიძლება კატასტროფათა საუკუნეც უწოდოთ, პირველი მსოფლიო ომით, მეორე მსოფლიო ომით, გულაგით, ჰოლოკოსტით, უპრეცედენტო გენოციდით, ხალხების უპრეცედენტო ამოწყვეტით და სისასტიკის ინდუსტრიალიზაციით, თუ შეიძლება ასე ითქვას. საინტერესოა, რომ ფაქტობრივად პირველ მსოფლიო ომს შეეწირა რომის პაპი პიუს მე-10, რომელიც ჯანმრთელობით არ გამოირჩეოდა და უკვე ასაკშიც იყო, მაგრამ
როდესაც მან გაიგო, რომ ომი დაიწყო და ეს მისი შეჩერება შეუძლებელია, საბოლოოდ იმოქმედა მის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე და 20 აგვისტოს, როდესაც ომის ყველა მონაწილე უკვე ჩართულია ამ სისხლიან კონფლიქტში, პიუს მეათე გარდაიცვალა. გარდაიცვალა ადამიანი, რომელიც დევიზიც ესეთი იყო. დავიბადე სიღარიბეში, ცხოვრობ სიღარიბეში, მოკვდები სიღარიბეში. ეს იყო მისი დევიზი, რომელიც მან თავის ცხოვრების განმავლობაში არაერთხელ გაიმეორა და განსაკუთრებით ცნობილი იყო ეს პაპი ღარიბებისათვის დახმარებით და არაერთი ისეთი ჟესტით ღარიბების სხვადასხვა სახლების გახსნით და თუ შეიძლება ასე ითქვას ქრისტეს სიღარიბისადმი ერთგულებით. 3 სექტემბერს წმინდა კონკლავმა რომის ახალი პაპი აერჩია ბენედიქტე მე-15, რომელიც ისტორიაში შევიდა როგორც მშვიდობის პაპი. ისტორიაში შევიდა თავისი უპრეცედენტო სამშვიდობო ინიციატივებით. მთავარი მესიჯი, გზავნილი, რასაც ისე უბნებოდა, რითიც ის მიმართავდა ევროპის ხალხებს, იყო ის, რომ მთავარი არის არა ნაციონალური ინტერესები და არა ნაციონალური ამპარტავნება, არამედ უპირველეს ყოვლისა ქრისტიანული ღირებულებები, რომ ევროპელმა ხალხებმა თავიანთ ნაციონალურ ინტერესებზე მაღლა უნდა დააყენონ ქრისტიანული ჰუმანისტური ღირებულებები. ომის ხარცეცხლი უკვე დაწყებულია და ხდება ესეთი ძალიან საინტერესო სიმბოლური ფაქტი. მაჰატმა განდი სამუდამოდ ტოვებს სამხრეთ აფრიკას და მიემგზავრება ინგლისში. ჩვენ ცოტა ხანში დავინახავთ, რომ მისი ეს ინგლისში ჩასვლაც დროებითია, მას სრულიად სხვა მიზანი აქვს. პირველი მსოფლიო ომის ხარცეცხლში მასში მწირდება სხვა ომის, უსისხლო არაძალადობრივი ომის იდეა. იმ არაძალადობრივი ომის იდეა, რომელიც მეოცე საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ტენდენცია გახდება. ტენდენცია, რომელიც დაუპირისპირდება სისხლიანი კონფლიქტების სტრატეგიას. ფრანც ფერდინანდის მკვლელობა აღმოჩნდა ის დეტონატორი თუ ტრიგერი, როგორც ამბობენ, რამაც ევროპული სახელმწიფოები ერთმანეთს შეატაკა. სხვათაშორის, როდესაც ერცჰერცოგი მოკლეს და მოკლა სერბმა პატრიოტმა, უფრო სწორედ ბოსნიელმა გავრილო პრინციპმა, რომელიც 19 წლის იყო. სწორედ აი ამ მკვლელობამ გამოიწვია მსოფლიო ომი, რადგანაც ავსტრია-უნგრეთმა სერბეთს წარუყენა სრულიად დამამცირებელი ულტიმატუმი. სერბეთის რესპუბლიკა პრაქტიკულად ყველაფერში დაეთანხმა ავსტრიელებს. ერთადერთი რამ რაზეც უარი თქვა, იმაში, რომ ავსტრიელებს მიეღოთ მონაწილეობა ფრანც ფერდინანდის მკვლელობის გამოძიებაში. რამდენიმე წლის წინ თანამედროვე სერბეთის პრეზიდენტი ესტუმრა სერბეთის რესპუბლიკას დღევანდელი ბოსნიისა და ჰერცეგოვინის შემადგენლობაში. არსებობს ესეთი მცირე რესპუბლიკა თანამედროვე ბოსნია-ჰერცეგოვინის შემადგენლობაში და დაესრო გავრილო პრინციპის ძეგლის გახსნას. სერბეთის პრეზიდენტმა თქვა, რომ გავრილო პრინციპი დღეისათვისაც სერბი ხალხისათვის ეს არის ადამიანი, პატრიოტი, სერბული პატრიოტიზმის ერთ-ერთი სიმბოლო.
ევროპის ნაწილისათვის გავრილო პრინციპი არის ტერორისტი. ანუ ისტორიისთვის ბრძოლა, როგორც ხედავთ, დღესაც გრძელდება. დაწყებამდე ცირე ხნით ადრე ივნისის თვეში გამოიცა მეოცე საუკუნის ალბათ ერთ-ერთი უდიდესი მწერლის ჯეიმს ჯოისის მოთხრობების კრებული სათაურით დუბლინელები. მეოცე საუკუნის ლიტერატურის ერთ-ერთი მთავარი გამჭოლი თემა არის ქალაქის თემა. ქალაქი ურბანისტული თემა იქცა მეოცე საუკუნის ლიტერატურის ლაიტმოტივად. დიდი რომანი იწერება დიდ ქალაქზე. მაგრამ შეიძლება დიდი რომანი დაიწეროს ცირე ქალაქზეც. დუბლინელები ჯერ კიდევ კლასიკური სტილით არის შესრულებული. განსხვავებით იმ რომანისაგან, რომელიც 1922 წელს გამოვიდა, რომელსაც ულისე ეწოდება. ულისეც არის დუბლინის შესახებ. ჯოისს მართლა ესეთი ფრაზა თქვა: მე დავწერე ულისე, იმიტომ რომ თუ დუბლინს ოდესმე გაანადგურებენ, ჩემი რომანის მიხედვით შეიძლება შეიძლებოდეს ამ ქალაქის აღდგენაო. ეს არ არის შემთხვევითი დუბლინი, მცირე ქალაქი, რომელიც არ ეკლავს მთელ სამყაროს. ქალაქი როგორც სამყარო, სამყარო როგორც ქალაქი, წიგნი როგორც სამყარო, წიგნი რომელიც მოგვითხრობს ქალაქის შესახებ, რომელიც გარკვეული აზრით არის ქალაქით და სამყაროს. იმავე წელს ერთმანეთ შეხვდნენ ტომას ელიოტი და ეზრა პაუნდი. სულ რამდენიმე წლის შემდეგ ტომას ელიოტი, ჯეიმს ჯოისი, ეზრა პაუნდი და უოლ სტივენსი, ორი ირლანდიელი და ორი ამერიკელი შეიკრიბება ერთად და რამდენიმე თვეს ერთად გაატარებენ ჯოისის ირლანდიურ კოშკში. ამას დაერქმევა მეოცე საუკუნის ინგლისური ენოვანი ავანგარდის დასაწყის. წლის პერიპეტიებს სოფლიომის დასაწყის საინტერესო გამოხმაურება ჰქონდა საქართველოში. მოხდა ერთი საგულისხმო ფაქტი. ომის დაწყებიდან რაღაც პერიოდის შემდეგ ქალაქ ფოცს მოადგა გერმანული წყალქვეშა ნავი, რომელმაც გადმოსვა ნაპირზე ერთი ქართველი კაცი, სახელად მიხაკო წერეთელი. დიდი საზოგადო მოღვაწე, მომავალში ქართული ემიგრაციის თვალსაჩინო წარმომადგენელი, შესანიშნავი მოაზროვნე, ცნობილი აღმოსავლეთმცოდნე და არაჩვეულებრივი წიგნის, რომელსაც დღესაც არ დაუკარგავს მნიშვნელობა, ერი და კაცობრიობა მისი ავტორი. მიხაკო წერეთელი იმ იშვიათ ქართველებს მიეკუთვნებოდა, რომელსაც ჰქონდა მძაფრი პატრიოტული და ეროვნული თვითშეგნება. ის უკვე 900-იანი წლებიდან ფიქრობდა საქართველოს დამოუკიდებლობაზე. გერმანელებსაც ჰქონდათ თავიანთი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ინტერესი. ეს ინტერესი მდგომარეობდა რუსეთის იმპერიის დასუსტებაში. ადამიანი, რომელიც საქართველოში გააღვივებდა ეროვნულ თვითშეგნებას და ილაპარაკებდა საქართველოს დამოუკიდებლობაზე, გერმანელებისთვისაც ძალიან საჭირო ადამიანი იყო. ასევე ძალიან საჭირო იყო ესეთი ადამიანი საქართველოსთვისაც. დაბოლოს დიდი ქართველი მოქანდაკე იაკობ ნიკოლაძე, რომლის სახელოსნოშიც ახლა ჩვენ მიყოფებით, უკვე საქართველოშია. მან წლები დაყო საფრანგეთში, პარიზში, იყო გენიალური მოქანდაკის როდენის მოწაფე წელიწადისა და სამი თვის განმავლობაში. 1914 წელი, იაკობ ნიკოლაძე თბილისშია, ამ ბიუსტების დიდი ნაწილი ჯერ კიდევ არ არსებობს, ჩანაფიქშია და ყველაფერი წინ არის.